მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ტარო წითელი და შავი ბრილიანტები და შეიძლება დამჭირდეს სალვადორ დალის აი ეს უძურფასესი ტაროც. ნახოთ, შევხედოთ რა სიტუაცია. ჩვენ ვისაუბრებთ ესე იგი, ღამისაუბრები და ვისაუბრებთ პირად ურთიერთობაზე. Პირად ურთიერთობაზე, რას ფიქრობს, რას აპირებს, თქვენ რას ფიქრობთ მასზე, რამდენად ძვირფასია ის თქვენთვის, რამდენად გიღირთ ამ ურთიერთობაში დარჩენა თუ გასვლა. ნახოთ, აბა შევეკითხოთ ამ ყველაფერზე წითელ და შავ ბრილიანტებს, ხო? ნახოთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც გაჟღერდება ინფორმაცია, აი ეხლა. ნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ზოგადად. როგორ ხედავს ამ ურთიერთობას. ამ ურთიერთობას წინა პლანზე წამოიწია ფინანსური ინტერესი. მესამე პიროვნება ურთიერთობაში გამოიკვეთა ქალბატონი. ქალბატონი გამოიკვეთა. Так, ესე იგი, მისი გრძნობა, აბა ვნახოთ თქვენს მიმართ. მისი გრძნობა თქვენს მიმართ შევხედოთ, აბა. მისი გრძნობა თქვენს მიმართ შევხედოთ, რას გრძნობს, რას ფიქრობს თქვენთან მიმართებაში. მისი გრძნობა. სასოყარულო გზა. რომანტიკული გასეირნება. რომანტიკული პაემანი. Კოცნა, მოხვევები. აი ესეთი სასიამოვნო გასეირნება გელოდებათ თქვენ. სასიამოვნო შეხვედრა. შეიძლება სამსახურში ხდებოდეს. შეიძლება ისეც სამსახურის გარეთ. ნახოთ, აბა მისი გრძნობა თქვენს მიმართ, აბა შევხედოთ. მისი გრძნობა თქვენს მიმართ. აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, ნახეთ, რვიანის გულები. Თითქოს ამ ეტაპზე სერიოზულად ფიქრობს თქვენზე. მაგრამ დასაწყისში რო ის ქალბატონი ამოვიდა, მესამე პირი. ვნახოთ, აბა რამდენად ერთგულია ეს პიროვნება თქვენი. კი, აქ ჩანს სურვილი მისი. ვნახოთ, აბა რამდენად ერთგულია თქვენი. ნახეთ, სულ ამოდის აი ესეთი ურთიერთობა, ესეთი შეხვედრები თქვენ ორ შორის. Რა ვიცი, ჩანს ერთგულება და აი ეს მესამე ქალბატონი ძალიან ისე აქტიურობს. აბა ვნახოთ, მესამე ქალბატონი, მესამე ადამიანი. მესამე ადამიანის ადგილი, აი ამ ურთიერთობაში სად არის? მესამე ადამიანის ადგილი ამ ურთიერთობაში სად არის? მესამე ადამიანი, მესამე ქალბატონი გამოიკვეთა. ეს არის ცოლი. ეს არის ცოლის სტატუსით ყოფი ქალბატონი. მოწყენილი, მოგძალებული, შეყვარებული და ცოტა არ იყოს სევდიანი. ცოტა არ იყოს სევდიანი. მას სიყვარული აკლია თავისი მეუღლისგან. ნახოთ, შევხედოთ, აბა რამდენად როგორ უყვარს ამ პიროვნებას, მოდით ახლა სალვადორ დალი შევეკითხოთ. ამ პიროვნებას რამდენად უყვარს თავისი მეუღლე და რამდენად უყვარხართ თქვენ. უკვე ეს უკვე სამკუთხედია. აბა ვნახოთ ამ პიროვნებას, კონკრეტულ პიროვნებას, საუბარი მაქვს მამაკაცზე. რამდენად უყვარს თავისი მეუღლე და რამდენად უყვარხართ თქვენ. ნახოთ, შევეკითხოთ. თავისი მეუღლე რამდენად უყვარს, ნახოთ. მიჯაჭვულობა აქვს თავის მეუღლესთან. ოჯახის დანგრევა ძალიან უჭირს და ალბათ ვერ დაანგრევს ოჯახს შემოგარკო. აბა ნახოთ, თქვენს მიმართ გრძნობა. თქვენს მიმართ გრძნობა და სიყვარული, ნახოთ, აბა. მიმდინარეობს ღამის საუბრები ტაროსთან.
taros arhidan, taros arhse. Par amdine tu parhart tken. Amdine tu parhart tken. Ac să intereseze situația movida. Tken titkos irtnavshi schetchart. Memgonirom es samsahure obrivisi parulia. Samsahure obrivisi parulia. Romelsat smokweba ragaze sa intereso. Să interesează răgazele, bidamodit movleneps argata vaxte beco, aiam să interesează răgazele, tcuven dagit obept. Megi e chiar şi git xos dausav. Rugur mosons, samcaros e surtir topa. Tcuven termi martebashi. Rugur mosons, tcuven termi martebashi e surtir topa samcaros. Acțiuns romelicața da zarele boli, ceva amurtier tobitan, da gulda zbedeli. Upro mama gatsi, mama gatsi chans ac da zarele boli. Abat cuen, cuen upro molodinis regim și hart, upro agurde bit situația, srai kneba, rogori kneba, agram gulda zbedeli. Guldat spetili. Da, picrepsi. Chadziruli. Picrepsi, chadziruli. Echel me mai intereseps. Me mai intereseps. Tkveni urtiertobis, gagdzelebis perspektiva tu arsebobs, aseti rame. Tkveni urtiertobis, gagdzelebis perspektiva. Când urtiul topit gărzile, perspectiva ca să-i cenzăm, este mama ca să-i tot arăgăs dabneulia. Am situația și rugor mă ikțe să arici smagra. Ver mă ikțe va ise rugor stui tonunda. Imi domrom ojahiak. Ojahiak usta ai sari misi borgilebe. Aba tkven, tkven rugor kheidavta am urtiul topași, ise visamovita. Mama ca să-i gulda cpetili, da vera pers vera herheps. Veravis vera herheps, tunca surs. Ojahis șeknat kventan. Da, ojahis mit oveba, nazilob, ise ar surs, rom, da, nebos tavi, tavi sols. Kesmit, ise ar surs kventan opna, rom, man, ojahis da angrios. Ai iseti urtiertoba. Modit na hotaba, samparos rcevit, razgirchevit samparot kven. Samparos rceva. Samparos rceva. Gârcev, timas rom, tu când ai gazulot, tu când ai gzarat, când ai mitor, tu când s-a interesat gzagat. Magram, isma magacit zalien, isit guldat patili chans. Isit raminda gitratom, s-a tot emoțiuri, mama gacit chanses. Emoțiuri, ragața, impulsuri, romantiuri, crznobit, șep, robili. Kventan gargat crznob stas. Ctis parvelu bags. Ის პარველობა აქვს სხვადასხვის მას და ეს არის მისთვის ერთგვარი განსაცდელი, აი ეს ურთიერთობა, იცით? განსაცდელია, რა თქმა უნდა. თქვენ შეხვდით მას, მოსწონხართ, შეუყვარდით და ამ დროს ბორკილები ადევს ოჯახის, აი ესეთი ოჯახით ბორკილები, ასე რომ შებორკილია ოჯახით. მას არ შეუძლია ოჯახის დანგრება. Imitor, ro, titon, abam nahot, titon imodjah, sokor hedavs, am gazdan mimartebashi, am gazis ojahi. Da, tavis meuglestan, gazi bulia ugwe, sigbarule, da muhti urtiertobis, arari, agarari, gazi bule biarien, orive, orive, magra miuhedavat, amisa ojahi mainz gaz perse. Nahot, amodjah, radzalebim parvelops. Razalebim pavelops amojaks shevkhedot. Ise vamodis is adamiani grznobebit. Da ar ari gamorutsxuli rom alkoholze iqos damokidebuli ai ekhla am etapse, sheleba saertot uqvars alkoholi. Vnakhot amojakhis gagzelebis arsebobis perspektiva momavalshi. Rogori konflikturi urtiertoba gamashekhedet. Konflikturi urtiertoba ojakhshi.
და ვნახოთ აბა ოჯახის შენარჩუნება ამ კაცისთვის. Ოჯახის შენარჩუნება. Ერევიან ადამიანები და ნარჩუნდება ოჯახი. Დიალოგის გზით, საუბრების გზით. Ოჯახი ნარჩუნდება. Da, mă pot aba, tkveni momaval, mai cu prut kvenze, sau prută, și vei ghit hotel cu kvenze. Tkvens momaval, sucur heda, pirat sa ghit hebi. Tkveni momaval, pirat sa ghit hebi. Akes pirone bachans isev, magram misi survilebis, miuhc eulu bachans ajak. Survileps veraxcevs, tumtsa survili aris, magram bolomde veraxcevs am survils. Survilebis miqcevis protsesshi aris. Ari ragas eseti tipi amodis. Me mgoni es isevis mamakatsia, romelzedats saubrobtit amdeni khani. Isevis mamakatsi modis inertsiit. Veraxcevs moglet es pirovneba tavis survils, rom igos tkventan. Da saertot arts girchevt. Arts girchevt am mamakatsdan. Ოჯახის შექმნას და საერთოდ არ გირჩევთ რომ მას დაანგრევინოთ ოჯახი. Იმიტომ რომ თქვენ შეგიძლიათ ეს. Შეგიძლიათ. Ეს ადამიანი არის, ეს მამაკაცი არის სუსტი ნებისყოფის. Ხო, თქვენი სევდა ჩანს აქ ამ ყველაფერთან დაკავშირებით. Სევდა რომ სურვილის ასრულებას ვერ ახერხებთ, მიუხედავად დიდი მონდომებისა. Ai, ადამიანები ერევიან ამ ურთიერთობაში. Da, ხდება, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად შუაში ჩადგომა ამ ურთიერთობაში. Კარგით, ეხლა ვსაუბრობთ მე თქვენს მომავალზე. Თქვენს მომავალზე ვსაუბრობთ და ვნახოთ აბა, მიმდინარეობს ღამის საუბრები ტაროს არხზე. თქვენი მომავალი როგორ ჩანს? Შევეკითხოთ. Ცითელ და შავ ბრილიანტებს. Თქვენი სასიყვარულო მომავალი. Პირადი ურთიერთობა. Თქვენ გელოდებათ ახალი ურთიერთობა, ახალი შეხვედრა, რომანტიკული შეხვედრა, დიდი სიყვარული, სასიამოვნო გაცნობა, ასე ვთქვათ. Შვიდიანის კვერთხები. Შვიდიანის კვერთხები, აქ არის საუბარი, საქმიანი საუბარი. Თქვენ ჩანხართ როგორც საქმიანი ადამიანი. Კი ბატონო, აქ გამოიკვეთა უკვე ფინანსური საკითხები და კარიერა. Ოფ, როგორი წარმატება გელოდებათ, ნახეთ ფინანსური. Შეხედეთ, შეიძლება ხელფასის მომატება, შეიძლება რაღაც ბიზნესში გამართლება. Ვამნახოთ, ნახოთ, საინტერესოა. Აი ნახეთ. Თქვენ ჩანხართ აქ გმაყოფილი და ბედნიერი. Იცით, მე ვფიქრობ, რომ თქვენს გყავთ მეუღლე. Იმიტომ რომ აქ ამოვიდა ქალბატონი. Ორი ქალბატონი ამოვიდა. Ერთი საქმიანი, მეორე დაოჯახებული. Კარგით, ნახოთ აბა, ახლა დავიხმაროთ სალვადორ დალის ტარო, როგორ ხედავს თქვენს მომავალს, თქვენს პირად ცხოვრებას. Თქვენ პირად ცხოვრებას, აბა ვნახოთ როგორ ხედავს მომავალში. Სამომავლოდ როგორ ხედავს. Ხო, ნუ ეს გასაგებია, რამდენჯერ უნდა მოვიდეს ეს აქ ჩანს, ნუ იმ ძველი წარსულის ურთიერთობის რთულ სიტუაციას, არ დავაკონკრეტებ, და თქვენი მისამართით ღვთის ფარველობას, ღვთის შეწევნას, სიმშვიდეს, სულიერ სიმშვიდეს. Აი აქ ჩანს თითქოს აი ესეთი პიროვნება, რომელსაც უნდა თქვენკენ ნაბიჯის გადმოდგმა და თან უკანიღებს. Მოკლედ, ძალიან რთული ისტორია, ძალიან ჩახლართული ისტორია და ჩახლართული ცხოვრება გაქვთ. ძალიან. Აი პერსონალურად რო ვშლიდე, ხო გასაგებია, მაგრამ საჯარო გაშლაში ხლა ამოდის ისეთი ინფორმაციები, რომ სულ უნდა ჩავეძიო, ჩავეძიო და კიდევ მოდის და კიდევ მოდის რაღაცა ინფორმაციები. მოკლედ შევეკითხოთ ახლა თქვენს მომავალს როგორ ხედავს, აი მაგათად ორ წელიწადში, პირად ურთიერთობაში. მიმდინარეობს ღამის საუბრები ტაროს არხიდან. Და ვსაუბრობთ პირად ურთიერთობაზე.
პირადი ურთიერთობა 2 წელიწადში, როგორც ჩანს. Რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში, თქვენ პირად ურთიერთობაში. Da, mi-i da, gitrat, o mai zămați bednieri, arhat, ce mă cargom, tu ești piratul tiertul, și vii, hața, mama, ca ți-i ca scoen surpsuca. Arvit se hla, tu ești hart curivitul, rahte, pa vii, hața, mama, ca ți-i zalia gulnat genia. Zalia, tu ești surpsuca în șans. Titkos, gardat, lilia, titkos, avatari. Mă cred, misi picrebic, tu debat, tu ești magram, tu ești albat, veri, ghept, am asmis, ai mentalul toneze. Isa va rauda cu aganzomile pitan. Gigzamnit aiam ragața picreps da minișnebeps. Romas gulit givam cu la perse. Rogurcic cevit. Trace e hebat cu inspiratul tiertobas. Minda gitratrom argi martlept mai zama inspiratul tiertobasi. Ceans ragața han nucleul tiertoba magram sapuțuelic argi ara acus aiamul tiertobas. Aram ari sapuțueli acus. Da, ho, rats gekneba dis urtiertoba ki is periodi mkhiarulobashi gaatarebt ki mesmis es esea. Da vnakhot aba tkveni bolozabols tkveni daojakheba. Tkveni daojakheba. Zalyan sisxsavse tskhovreba gakt. Zalyan saintereso tkven shegizliat aso vtkat mamakatsis datqveba tkveni sharmit. Tkveni diplomati, tu tkveni ragatsit khiblavt mamakatseps itsit, albat garegnoba sharmi, kho, ai ragats eseti da tkvetan tsvyani tskhart itsit. Tkveni zala, tkveni zala ari ai amashi, ragatsa sibzne, kaluri sibzne gakvt. Da tkven shegizliat ragatsa situatsiebis damorchileba, mamakatsis damorchileba, ai es unari shekcevt. Magram, მიუხედავად ამისა, ბედნიერი არ ხართ. Ვერ ინარჩუნებთ პარტნიორს, იცით. Მოდით ვნახოთ ახლა ასეთი შეკითხვა დავუსვათ. Პარტნიორის შენარჩუნების პერსპექტივა მომავალში. Პარტნიორის შენარჩუნება მომავალში. Აქაც ჩანს დროებით. დროებით თითქოს დროებითი ზეიმი, მაგრამ ბოლომდე ვერა. Ეხლა ეს ინფორმაცია ვიღაცაზე რეზონირდებოდა, ვიღაცისთვის ძალიან ახლობელი იქნებოდა ეს ინფორმაცია, ვიღაცისთვის აბსურდული. Ეს იყო საჯარო გაშლა. ვიღაცის ინფორმაცია დაიჭირა ტარომ და მე კიდევ ვკითხულობდი. Ხო, ნახოთ ეხლა მე მინდა რომ თქვენზე რაღაცა ბედნიერი ინფორმაცია მოვიდეს. რაღაცაში ხო მაინც უნდა გაგიმართლოთ, ხო? Მოდით ნახოთ კარიერაში აბა. კარიერაში როგორ ხედავთ? Მიმდინარეობს ღამის საუბრები ტაროს არხიდან. კარიერაში როგორ ხედავთ თქვენ აბა? Კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. Კი ბატონო, აჰა, ჩანს სიყვარული ძალიან ისეთ მტკივნეული დასასრული სიყვარულის. სიყვარულის მტკივნეული დასასრული, მაგრამ ფინანსურად რაღაცა მადლი მოდის, შეწევნა მოდის, იცით, კოსმოსიდან. Finansuri. Magram gimida gitratrum esari ertgeradi. Ertgeradi finansuri dahmareba. Arvici saidan chances, raris, arvici mecameti helpasiatu raris. Tu vigața gehmareba, moklet madlia, htisa, da, amistuis madluba unda tkvat. Da, gamui renet, ai șansi. Imitur aseti șanse, oltuis aragus adamians. Da, vnachot, tkveni bednieriba. Ak chans, ai eseti orianis monetebi, energiuloba chans, tkveni energiuloba, ragaza mizan srapfa, ragaza dasahuli mizani gakt, da, miznisaken midi hart, da, ez mizani tkveni kargat itsit. Tkveni kargat itsit, mogli tsavedi, tsamovedi, da, midis karti pirat urtiertobastan. Იმიტომ რომ თქვენ ეხლა ვინც მიყურებთ მე და რო ფიქრობთ რომ თქვენზე რეზონირდა ეს ინფორმაცია სწორედ თქვენთვის არის ეხლა ეს რომ თქვენი ფიქრები მიმართულია მხოლოდ პირადი ურთიერთობისკენ და საუბრობდი კარიერაზე ისევ პირადი ურთიერთობა წამოვიდა ასე რომ თქვენ მაინც უფრო გაინტერესებთ პირადი ურთიერთობის საკითხები.
რომელიც ცოტა არ იყოს გართულებული თქვენთან მიმართებაში. Ხო იცით, რაც უფრო გულით უნდა ადამიანს, სწორედ ის არ ხდება ისე, როგორც გვინდა. Ამიტომ ვჯობს, რომ მიყვეთ ნებას, ცხოვრების ნებას მიყვეთ. Და იქნება ყველაფერი, არ დაიძაბოთ. Არ დაიძაბოთ და არ ეცადოთ დაუშვათ აი ადამიანების როგორ ვთქვათ, მონადირებას, მონადირებას სხვადასხვა ხერხებით, ჯადოებით, თქვენებური რაღაცა ხერხებით, იმიტომ რომ თქვენ გაქვთ ეს უნარი, ტელეპათიური და რაღაცა უნარი გაქვთ თქვენ, რომ დაიმორჩილოთ პიროვნება, შეიძლება შარმი, შეიძლება მომხიბვლეობა, რაღაცა გაქვთ და სარგებლობთ კიდევაც სხვათა შორის აი ამ თვისებით. Sargeplot. Ხო, ну ეს ერთგვარი მაგია. Არ არის აუცილებელი, რომ არ არის აუცილებელი, რომ ვიღაცას გააკეთებინოთ ჯადო. Როცა ადამიანს შეუძლია ესეთი ზემოქმედების მოხდენა ტელეპათიურად, დისტანციურად, ეს უკვე თავისებურად მაგიაა. Ასე რომ თქვენ შეგიძლიათ ბუნებრივად მოახდინოთ მაგია ადამიანზე. Ხო, ну ეს თქვენი გადასაწყვეტია, ყოველ შემთხვევაში არ ამართლებს. Მხედავთ თქვენთან მიმართებაში, ამიტომ უნდა შეიცვალოთ ცოტა მიდგომა პარტნიორთან დაკავშირებით. Ხომარჯობია, რომ ხომარჯობს, რომ რაღაც აი თქვენი შარმის და ტელეპათიური ნიჭის გამოყენებას თავი დაანებოთ და უფრო ბუნებრივად, უფრო მეტი სიყვარულით, უფრო მეტი როგორ გითხრათ, აი რაც მართლა მამაკაცებს ხიბლავთ, ხო, აი ბუნებრივად რა, აი ბუნებრივად და არა რაღაცა ზედმეტი შარმებით და ну რაღაც ესეთი ჩართულობებით, რაც თქვენ შეგიძლიათ ტელეპათიურად, ასე ვთქვათ. Ну რა ვიცი, შეიძლება მაგიასაც იყენებთ, მაგრამ არ გინდათ მაგია. Მაგია პირიქით აფუჭებს მომავალსაც და ყველაფერს. Უფრო ბუნებრივ გზებს მიმართეთ, ჩემოკარგებო, სიყვარული. Სიყვარულს არაფერი არ შეედრება, არც ერთი მაგია. Სიყვარული ეს არის მაღალ ვიბრაციული ენერგიები, რომელიც არის უძლიერესი. Ასე რომ სიყვარული გადაარჩენს ყველას და თქვენ სიყვარული გადაგარჩენთ ურთიერთობაში. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, ჩემოკარგებო. Taros არხზე მიმდინარეობდა ღამის საუბრები Taros-თან, თქვენთვის გაიშალა Salvador Dali-ს Taro და წითელი და შავი ბრილიანტები. გამოხატეთ თქვენი მადლიერება. Videos ქვემოთ დააწყაბეთ, მოიწონეთ. Ეს მადლიერება პირველ რიგში არის აუცილებელი თქვენთვის, Taros-თვის და ჩემთვის, როგორც ამოტივაციოთ და Taros არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად Taros კარტის გარსის სურვილთათვის, შეგიძლიათ დამირეკოთ შემდეგ ნომერზე 599577343. Ვიმეორებ 599577343. Გამირეკეთ ამ მესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ Taro თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ იქნებით შემკითხველი. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთისმფარველობა და ისეთი მომავალი ქონოდეთ და ისეთი პირადი ისე მოგიწესრიგდეთ პირადი საკითხები, როგორც თქვენს გულს გაეხარდება და როგორც თქვენთვის იქნება ყველაზე საუკეთესო ვარიანტი. აი ისე. მომავალ შეხვედრამდე.